ხოიდა საოცრება. გავიღვიძე და დამხვდა 9 საჩუქარი. აი, 9 საჩუქარი უნდა გაჩვენოთ ეხლა. აი, ნახეთ რა სილამაზეები არიან. ჩემმა ბაციკომ იმშობიარა და ყავს კნუტები. ბაციკო, ხო არ დამპორჭყნი? არ მომპორჭყნო, მე მიყვარხარ შენ. აი ესე ცოტათი მოგეფერო, რომ შენ აი მოდი ესე, ვაიმე, კარგი, აჭამე, ვაიმე, ბაციკო. 9 ცალი სახელი როგორ მოვიგონოთ ეხლა, მაგრამ მერე რო გაიზრდებიან და ირბენენ, მერე გავახაროთ სხვებიც და ვაჩუქოთ სხვებს. ბენგალიური პატარა კატონო შკუშკუშ. გაიცანით. ცოლ-ქმარი პიპია და ტიტია. მოკლედ ორი დღის დაქორწინებულები არიან. აი ეს თეთრია ტიტია. აი ეს პიპია. ჰა? მიკბინა. შენ მე ისეთ დღეს დაგაყრდი. დაბ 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 დაბ. აი მე ნახე, თავისით მოვიდა. ცხენმა მიცნო. მომხედე პატარა. ვაიმე ისინი გაქვს ჭიები. კი არა და ეკლები. მოდი შენ. დედა ხარ? დედა ხარ შენ? მოდი. აიმე რა კარგებია. წამოდით ჩემთან. აიმე ეს შვილია, ეს დედა. წიხლი არ მომარტყა. არ მომარტყა. პირველად დავინახე ცხენი ესე ახლოს. ხელი რომ მომაკიდინა. აიმე რა კარგია. სიხარულით და ეგზოტიკურად შეიძლება ჭამო. ოღონდ ძალიან გთხოვთ, არ გამაკრიტიკოთ და არ არის თქვენი საქმე მე რას შევჭამ. ელარჯი და მარწყვე. გასინჯეთ და მერე გამლანძღეთ. გასინჯეთ. ელარჯი და მარწყვი. მეგრული მარწყვია, ასე რომ იცნობენ ერთმანეთს. ეხლა გამორთე რომ კარგად ჭამო. აღარ მინდა. ძალიან ჭამით აღიარეთ. არა დედას პიცა ვარ. იქნება მართლა? საოცარი გემო აქვს. ალბათ იცანით. თხა-თხაზე ნაკლები მგელმა შეჭამაო. დუბაის შოკოლადი. დუბაის შოკოლადი როგორ მაინტერესებდა. დედა რა მსისქია გადავირიე. დედა როგორ მაინტერესებს, ვინ რას შეადარა, რა ქნა, ზოგმა თქვა ტკბილიაო, ზოგმა თქვა მწარეაო, ზოგმა თქვა ეს რა ვნახეო, ზოგი გადაირია. არ მიყვარს ან კადრში რომ ვჭამ, მაგრამ მოგეწონა? რაცხა კაია. ნახეთ. გეტყვით გულწრფელად. კარგია. უცხო არ არის. რაღაც აი კიდე გინდება. მერე თითქოს აღარ გინდება. ტკბილია. ერთი სიტყვით კარგია. მე გასწავლით. დაფშვენით ვაფლი, მოაყარეთ შაქარი, კაკაო, აზილეთ და ჭამეთ. ეს არის, მეტი არაფერი. გამორთე.